გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ აგრძელებთ ჩემი დამოუკიდებელი ვიდეო პროექტის მხარდაჭერას, უყურებთ ჩემს ვიდეოებს და მე უბრალოდ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ, რაც YouTube-ისთვის გასაგები გახდეს, რომ თქვენ გჭირდებათ ამ ვიდეოს არსებობა. ეს არის ერთადერთი გზა ამის გამოსახატად. და ძალიან დიდი მადლობა წინასწარ ამ ყველაფრისთვის. ყოველ ჯერზე, როდესაც საზოგადოებისთვის ცნობილი ხდება მორიგი, ოჯახური ან სხვა ესეთი გენდერული ძალადობის შესახებ, იწყება ძალიან ესეთი მძაფრი დისკუსია, რომელშიც ძირითადად გამოიკვეთება ხოლმე შინაარსი და ტენდენცია, რომ საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უარყოფს ძალადობის ფაქტს, ან ცდილობს, რომ დაადანაშაულოს მსხვერპლი. Სხვადასხვა დღევანდელი ჩვენი დისკუსიის ტრიგერი და მიზეზი გახდა ცნობილი ჩოგბურთელის ოჯახში მომხდარი კონფლიქტი, რომელიც წინასწარი ეჭვებით შეიცავს ძალადობის ფაქტებს. ამ საქმის დეტალებზე საუბარს ჩვენ უბრალოდ ვისაუბრებთ ფენომენზე, ჩვენი საზოგადოებისთვის საკმაოდ დამახასიათებელ ფენომენზე, რაც გულისხმობს ოჯახში ძალადობის ან უარყოფას, ან უპირველეს ყოვლისა ქალის დადანაშაულებას. მე მაგალითად ჩემს იდეალურ სამყაროში ველი ხოლმე რომ ძალადობის წინააღმდეგ ყველაზე მეტად ისაუბრებენ კაცები. ანუ პირველი, ვინც ამაზე ხმას ამოიღებს და ყველაზე მეტად ლაპარაკებს, ეს იქნებიან კაცები, მაგრამ სამწუხაროდ ასე არ არის. მაგრამ მოდით ამ შემთხვევაში ვისაუბროთ ერთ ძალიან კარგ კაცს, გახლავთ პარლამენტის წევრი რომან გოცირიძე. რომან, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა ნათია. ეთანხმებით თუ არა, თქვენს გაქვთ თუ არა ესეთი შეგრძნება, რომ მიუხედავად დეტალების, ანუ არც ერთი საქმის დეტალების განხილვას ახლა მე არ ვაპირებ, იმიტომ რომ ეს არ არის ის ფორმატი. არამედ მინდა რომ თქვენც მითხრათ თქვენი აზრი მის შესახებ. ფიქრობთ თუ არა, რომ საზოგადოება არ მიიჩნევს ქალს ძალადობის მსხვერპლად ხშირ შემთხვევაში საქართველოს ოჯახში? ხომ ის არის ასეთი გამოთქვა, კლასიკური გამოთქვა, რომ იმის მარქსისტების საზოგადოების განვითარების ისტორია არის კლასთა ბრძოლის ისტორია. არის თხრამად სწორია, არასწორია და მხოლოდ კლასობრივ ურთიერთობამდე არ დაეყვანება საზოგადოების განვითარების ისტორია და ასე თქვა ცივილიზაციის ფორმირების პროცესი, მაგრამ ძალიან უხეშად თუ მოვთარგმნეთ ამას, შეიძლება ვთქვათ, რომ საზოგადოების განვითარების ისტორია ეს არის ქალების ჩაგვრის ისტორია. ქალები იჩაგვრებოდნენ აი ამ ჩვენი ასე ვთქვათ სამყაროს მოდგმიდან დღემდე. და თუ ჩვენ ამას არ ვაღიარებთ და თუ ჩვენ ამას შევფუთავთ სხვადასხვანაირი ასე ვთქვათ ფორმით და პირიქით გამოვიყვანთ საზოგადოებებს, თუნდაც რელიგიებს, ქალებზე მზრუნველებად და კაცების მოწოდებად, რომ ისინი არიან ქალების ასე ვთქვათ თავისუფლების, ბედნიერებისა და მათი ასე ვთქვათ სხვა სიკეთეების გარანტი. სწორედ ეს არის ის ისტორიული ფაბულა, რითაც იჩაგრებოდნენ ქალები. ქართული კულტურისათვის ეს ძალიან ნათელი და დამახასიათებელია და ეს ჩანს ყველაფერში დაწყებული სუფრის წესებით და იმით რომ თურმე ჩვენს ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვებში დედამიწა და დედაბოძი და ასე შემდეგ ქალი ფიგურირებდა შეიძლება რაღაცა ისტორიულ მომენტში რაღაც სემანტიკურად ქალის როლი ხაზგასმული იყო რაღაც მნიშვნელოვანი აღსანიშნავად, მაგრამ შემდეგ ეს იქცა ძალიან აი ასე ვთქვათ დემაგოგიურ კლიშედ, რომელიც გამოყვანა მთელ თაობებს და განსაკუთრებით აი ამ საბჭოთა სუფრულ ეპოქაში გაიზარდა მთელი საზოგადოება ასე, რომ თუმცა ქალი არის საფაყანებელი, ქალი არის მუზა, ქალი არის პოეტების, შრაგონების, მწყარო და მხატვრების და თურმე ქალი კი არ ჩაგრება ჩვენ საზოგადოებაში, მე დაუბრუნდი ქართულ საზოგადოებას, არამედ ქალი არის ასე ვთქვათ ხელზე სატარებელი არსება. სინამდვილეში ჩვენ საქართველოს ევრაზიული სახელმწიფო, რომელიც ძალებებით ევროპისკენ ვართ და ის ემანციპაციის ასე ვთქვათ სიკეთეები, რაც გაიარა ევროპულმა ცივილიზაციამ და აქეთ მეორე აზია და კავკასია და ჩვენი
პატრიარქალური ცნობიერება და პრაქტიკა ამ ერთმანეთის ჭიდილში არის. გზა გასაყარზე ვართ ახლა, მაგრამ ხალი რომ საქართველოში ჩაგრება, საქართველოში რომ გაენცის დისკრიმინაციას, ყველანაირ დისკრიმინაციას, კონებრივს, პოლიტიკურს, მორალურს, სოციალურს, ეს არის ფაქტი. ამას უნდა აღიარება და სანამ ჩვენ ამას არ დავინახავ და არ ვიტყვით, მანამდე ქალთა მდგომარეობა საქართველოში იქნება ისეთი, როგორც არის ეს. არსებობს კვლევები, მაგალითად იგივე გაეროს ქალთა ფონდის კვლევის მიხედვით, სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ თავად ქალების 40%, გამოკითხული ქალების 40% ოჯახში ძალადობას მიიჩნევდა ნორმად. ეს რიცხვი ცხადია შემცირდა ამ წლების მანძილზე და ლემბერს მუშაობენ უფლებადამცველები, მედიები, არასამთავრობო ორგანიზაციები და თანდათან შეიმჩნევა გარდატეხა ამ საკითხში, მაგრამ ეს აზრი განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე გვაქვს ცნობილი ადამიანის, როგორც ამ შემთხვევაში, ბოლო შემთხვევის დროს მოხდა. ცნობილი ადამიანის ოჯახში, ან მოკლედ გავლენიანი მამაკაცის გარშემო დატრიალებულ რაღაც კონფლიქტთან და გენდერული ძალადობის ეჭვთან აუცილებლად საზოგადოების დიდი ნაწილი დგება სწორედ მოძალადის მხარეს. იმ შემთხვევაშიც კი თუ სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას მოძალადის წინააღმდეგ. საზოგადოებას არ უნდა ამის აღიარება ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს, მათ შორის ქალებს. ისინი ისევ ადანაშაულებენ ცხოვრებას. როგორ ფიქრობთ, რით არის ეს გამოწვეული? რა მოტივი აქვს ადამიანებს არ დაინახონ ძალადობა და არ განიმსჭვალონ თანაგრძნობით მსხვერპლის მიმართ, მიუხედავად იმისა, რას წარმოადგენს ეს მსხვერპლი. და როგორი ადამიანია ის. ეს გამოკითხვა რა თქმა უნდა ძალიან ცუდ შედეგს გვაძლევს და ამას აქვს თავისი ისტორიული ფესვები, ვინაიდან ჩამოყალიბებულია საუკუნეების განმავლობაში, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ისტორიული და რელიგიური დოგმები და სტერეოტიპები, რომლის ასე ვთქვათ გავლენაში როლს თამაშობს ბევრი რამ ეკლესიით და დაწყებული ჩვენი კულტურით და ტრადიციებით დამთავრებული, ამიტომ როდესაც ქალი ასე აფასებს თავის მდგომარეობას და მას მიაჩნია რომ თავისი სტატუსი და თავისი მდგომარეობა არის ასე ვთქვათ არადისკრიმინაციული, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან სამწუხარო და ამას მხოლოდ შეცვლის განათლება, დრო, შეცვლის კანონი, ამას შეცვლის საჯაროობა და ფაქტობრივად ნელა ასე ვთქვათ გაცნობიერება იმისა, რომ თავისუფლება გაცილებით უფრო მაღალი, მათ შორის მეობრივი კატეგორიაა, ვიდრე თუნდაც ის რომ პატიოსნად ასე ვთქვათ და ერთგულად ემსახურო საუკუნეების განმავლობაში დაწერილ ოჯახურ ტრადიციას. ემანციპაციის საკითხია ბოლოს და ადრე თუ გვიან თაობები იცვლებიან და თაობების აზროვნებაც იცვლება. მაგრამ საფუძველი არა მხოლოდ რელიგიური და კულტურულია, არამედ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფუნდამენტი ადამიანის ცნობიერებისა, ეს არის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ბაზისი. ახლა მარქსი ახსენებდა, ახლა ბაზისი და ზედნაშენამდე მივედი, არა ვარ მატერიალისტი, მაგრამ მაინც იწყება ეკონომიკიდან. თუ ეკონომიკური თავისუფლება არა პიროვნებას, ბუნებრივია, რომ ის ვერ იქნება შემდეგ თავისუფალი ვერც პოლიტიკურად, ვერც სოციალურად, ის მას არ ექნება შესაძლებლობა თუნდაც ჩადურისაგან თავის დაღწევისა, თუნდაც ოჯახში ძალადობისგან თავის დაღწევისა. ელემენტარული მაგალითები რომ განვიხილოთ. აი რომ ჩვენ მივიდეთ დღეს საჯარო რეესტრში, საქართველოს საჯარო რეესტრში და რომ ვნახოთ ვიზზე არის დარეგისტრირებული საქართველოში ქონება. 80% ჩვენი ქონებისა დარეგისტრირებულია კაცზე. მამაკაცზე. აბა გავიაროთ ქუჩაში და დავთვალოთ რამდენი მანქანა მოძრაობს და საჭესთან რამდენი ქალი ზის. არ ვიცი, ალბათ 1000-დან 1 შეიძლება უხეში სტატისტიკით, მაგრამ ან რატომ არ აქვს შესაძლებლობა იგივე ავტომობილი იყიდოს ქალმა
და უფრო მეტი შემოსავალი რატომ აქვს კაცს. რატომ არ არის თანაბარი ფინანსურ რესურსებთან ქალისა და კაცისა. ჩვენთან შეუძლია აიღოს სესხი თუ კაცს. რომ გამოვიდოთ ობიექტური ფაქტორები, რაიცად ქალის დაკავებულება სახლში, როლი როგორც დედისა და ასე შემდეგ მისი ფუნქციების ასე ვთქვათ მრავალმხრივი დატვირთულობა ოჯახის შვილები და ასე შემდეგ, მაგრამ ამასაც თუ თავი დავანებოდა რომ გამოვიწყოთ სხვა თანაბარ პირობებში ელემენტარულად ქონება არა აქვს გავს რომ წავიდეს გირავში ჩადოს და აიღოს ესეცი ისევ ასე ვთქვათ საკუთრების უფლებას უბრუნდებით ქალის ეკონომიკური გაძლიერებიდან იწყება ძალიან ბევრი რამ და თუ ქალს ექნება იმის შესაძლებლობა რომ მას მეტი ეკონომიკური ასე ვთქვათ საშუალებები ჰქონდეს თუნდაც დამოუკიდებელი ცხოვრებისა იგი არ იქნება მოძალადე ოჯახზე მიჯაჭვული ის არ იქნება მოძალადე ქმარზე დამოკიდებული დიახ ეკონომიკურ დამოკიდებულებზე აბსოლუტურად მართალი ბრძანებთ თქვენ მე რამდენადაც ვიცი მაგალითად იგივე 60-იან წლებში ამერიკის მოქალაქე ქალებსაც კი არ ჰქონდათ ცესხის აღების ისეთი ხელმისაწვდომობა როგორც მამაკაცებს. ხოლო დღეს მარტო ხელა ამერიკელი დედა უფრო პრიორიტეტულია, თქვათ, საბანკო სექტორისთვის, ანუ მას უფრო ენდობა თავისი პოტენციალი ამერიკული ეკონომიკა, ვიდრე თუნდაც 60-იან წლებში ჩვეულებრივ დიასახლის ქალს. და ეს ძალიან კარგია და ეს ძალიან დიდი სიკეთეა. საქართველოში კანონით და თითქოს ასე ვთქვათ, ჩვენ რეალობით ერთნაირი ხელმისაწვდომობა აქვთ ქალებს და კაცებს, როგორც განათლებაზე, ასევე თქვათ იქ ეკონომიკურ თავისუფლებაზე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს დიდი განსხვავება ნარჩუნდება. თქვენი აზრით, როგორია თვითონ ქალების როლი ამ ყველაფერში? რისი გაკეთება შეუძლიათ ქალებს და არ აკეთებენ, ან რას ვერ აკეთებენ ქალები? ხა ქალების მდგომარეობის გაუმჯობესება და თანასწორობა ქალებსა და კაცებს შორის ქალების მიუბრძოლით უნდა იქნას მოპოვებული და დაახლოებით ამნაირი კონტექსტი ხო არ გავიგე რომ აიმაში ქალებმა რა უნდა გააკეთონ პირიქით კაცებმა უნდა გააკეთონ ესა ვინაიდან დღეს დომინანტი საზოგადოებაში და პოლიტიკურ ცხოვრებაში, ბიზნესში, პარლამენტში, თვითმმართველობის ორგანოებში აბსოლუტურად უმრავლესობა არის კაცები, ტრადიციულად კაცური საზოგადოება არის საქართველოს და ეს მასკულინური კულტურის, ასე ვთქვათ, პროდუქტები ვართ ყველანი. ამ შემთხვევაში ერთია ქალების აქტიურობა და ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორში. და აგერ პარლამენტამდეც კი მოაღწიეს. კი არა პარლამენტამდე მოაღწიეს იმას კი არ ნიშნავს რომ რამდენიმე დეპუტატი არის პარლამენტში თუმცა საქართველოს ევროპაში არის ქვეყანა სადაც პროცენტულად ქალები ყველაზე ნაკლები არიან პარლამენტში ვინაიდან ამ კვოტირების შესახებ საქართველოში არ არის განსხვავებით ევროპის უამრავი ქვეყნის ამბობენ თითქმის ყველა ქვეყანაში პარლამენტამდე მოაღწიეს მას გულისხმობ ქუთაისის პარლამენტის ტრიბუნები დადგა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი და გამოიტანა კანონი კვოტირების შესახებ სადაც საპარლამენტო სესიაში უნდა ყოფილიყო ქალები 50% და კაცებმა ჩააგდეს შემდეგ. მიუხედავად იმისა რომ ასე ვთქვათ არ არის ხელოვნური რაღაცა კვოტირებისა თუ ხელოვნური კონკურენციის შექმნის მომხრე არც ეკონომიკაში და არც სოციალურ ცხოვრებაში პირადად მე დავიკირებ ხარი როგორც ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში გამონაკლისი ასე ვთქვათ შემთხვევისა და ბევრჯერ ასე რომ შემოვიდეს ბევრჯერ დაუჭერ. იმიტომ რომ საკანონმდებლო დონეზე რაღაც ნაბიჯების გადადგმა ეს ხელს უწყობს თანდათანობით ქალების გათანასწორებას მამაკაცებთან სხვადასხვა სფეროში. მათ შორის კი ხელოვნურად უნდა შეიქმნას პოლიტიკაში ქალთა ჩართულობის პირობები და ეს უნდა უზრუნველყოს კანონმა. რაღაც ფორმით უნდა იყოს კანონით დარეგულირებული ქალთა მონაწილეობა ბიზნესში და
ასე შემდეგ თვითმმართველობის ორგანოებში ეს რომ ქალებში მაგალითად ოჯახური ზევადობის კრიმინალიზების შესახებ კანონი მანამდე ეს არ ითვლებოდა დანაშაულად თუ მას ახლა განსაკუთრებით გამოხატული ფორმა არ ქონდა. დღეს უკვე კანონის სახე მიიღო და უკვე მრავალი მაბეჯი იქნა გადადგმული ამ მიმართულებით და დაცვის მექანიზმები შემუშავდა კანონით. იგი როგორც არის გამრიდება და ასე შემდეგ. ასე რომ საკანონმდებლო ნაბიჯებით მერიელა ჩვენ ვაუმჯობესებთ მდგომარეობას. ერთი მხრივ ეს არის აღზრდა, განათლება, კულტურული ასე თქვა სტერეოტიპების შესვა და მეორე მხრივ საკანონმდებლო უზრუნველყოფა თუნდაც ოჯახში ძალადობის აღკვეთისა. და ის მაგალითების რაც თქვენ ახლა მოიყვანეთ ბევრ შემთხვევაში უკვე საქართველოში ისჯება კანონით, რაც წლების განმავლობაში ფაქტობრივად იყო დაუჯელი. მიუხედავად ამისა, საქართველოში საშინელი მდგომარეობა ოჯახში და ძალადობის კუთხით და ხედავთ თუ ქალთა ყოფილი მეუღლეების მიერ მკვლელობები საქართველოში ეს გახდა რაღაც უბედურება, რომელიც გადაიქცა რაღაც ქვეყნისთვის დამახასიათებელ სცენარად. ოჯახში ძალადობა მხოლოდ მეუღლის მიმართ არ გამოიხატება. ეს ხომ უფრო დიდი მოვლენაა, ხომ ქალი საერთოდ ეს იქნება შვილი და ზოგადად ქალი ხომ ოჯახში აღდგას თანასწორად ოჯახის წევრთან შედარებით. ეს ხომ ფართე ასე თქვა განზომილება აქვს ამას და ჩვენ მხოლოდ აი ამ კონკრეტულ ყველაზე ასე თქვა თვალში საცემ და სენსაციურ ხშირ შემთხვევაში სენსაციური გუშინ სენსაციური იყო როდესაც ეს ეხება გეწოდებული ელემენტებს. მაგრამ ეს გაცილებით დიდი პრობლემები ვიდრე ცოლ-ქმრული ურთიერთობა. ზოგადად ქალის მდგომარეობა და მისი დისკრიმინაციული ყოფა ჩვენ მსგავს კულტურებში არის უფრო მათ გამოსატან ასე თქვა სამზეზე და უფრო მეტად არის ამ ხრივ პოლიტიკურად და საკანონმდებლო კუთხით სამუშაო ისე როგორც საგანმანათლებლო და სხვა მიმართულებით. დიახ, ბატონო რომან, ესეთი შეკითხვა მაქვს, მართალად გაზრდილია ძალიან, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის უფრო მეტად არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია, უფრო მეტად საჯარო ხდება ქალებზე ძალადობის შემთხვევები და ზოგადად ფემიციდი, ანუ ქალების მკვლელობა ოჯახში. ეს სპეციალისტების აზრით არის ემანსიპაციის, ქალთა გათავისუფლების, აი ამ მიმართულებით ქალების მოძრაობის ერთგვარი შედეგი. და საქართველოში სამწუხაროდ სწორედ აი ფემინიზმის და ქალის გათავისუფლების, ქალის ემანსიპაციის შედეგად ხდება, რომ გვაქვს საკმაოდ დიდი მსხვერპლი. მე მართალი ბრძანეთ, ევროპაში გამომირჩევით არა მარტო პარლამენტში ქალების ნაკლებობით ერთ-ერთ ბოლო ადგილზე ვართ, არამედ ერთ-ერთ პირველ ადგილზე ვართ ქალების მკვლელობით და ქალებზე ძალადობით ოჯახურ გარემოში. ასეთ სიტუაციაში მამაკაცების დიდ ნაწილს ქალებსაც ფემინიზმი მიაჩნიათ სალანძღავ სიტყვად. ნუ ხა გასაგებია ლიბერალიზმიც მიაჩნიათ სალანძღავ სიტყვად და ზოგი დემოკრატიასაც არ აღიარებს. მაგრამ როგორ ფიქრობთ, ეშინიათ ფემინიზმის, ანუ ქალის თავისუფლების, სრულად არასწორი გაგება აქვთ ამ სიტყვის. ეშინიათ ქალის თავისუფლების მამაკაცებს თუ რაშია საქმე, რატომ უნდა ეშინოდეს ადამიანს მის გვერდით მცხოვრები პარტნიორის მეტი უფლებების და თავისუფლების? ფემინიზმი ეს არის თანასწორობისათვის ბრძოლა. ფემინისტი არის ყველა ქალიც და კაციც, რომელიც იბრძვის ქალებისა და კაცების სოციალური და პოლიტიკური თანასწორობისათვის. ანუ შეუძლებელია რომ ფემინიზმს რაიმე ნეგატიური დატვირთვა კონდეს, როდესაც საუბარია თანასწორობაზე. თუმცა ფემინიზმი ასე განიხილება, ასე თქვათ,
საზოგადოების ერთ ნაწილში. ისევე როგორც ანტიდისკრიმინაციული ცელებები ხელისუფლებისა და თუნდაც ანტიდისკრიმინაციული კანონი. იმიტომ რომ დისკრიმინაცია არის ჩაგვრა. ანუ როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ საქართველოს კონსტიტუციით დაუშვებელია ადამიანის ჩაგვრა და ეთანხმები ამას, გეუბნები რა თქმა უნდა, ჩაგვრა ხომ ეს სულია და ჩაგვრა, იმითაც წარმოუდგება თვალწინ, ასე ვთქვათ, ბაშკაცის მენტალიტეტში ჩაგვრის ცნება, როგორ დაჩაგვრდით მას, ოსტი და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც უკვე ჩაგვრას ჩაანაცვლებს სხვა ტერმინი. არ შეიძლება დისკრიმინაცია ადამიანების რომელიც განსხვავებულია ერთმანეთისგან გამის ფერით, რასით, სქესით, სექსუალური ორიენტაციით, ქონებით ამ მომენტში უკვე ხალხზე დადგებიან და კი მაგრამ როგორ და შემდეგ იწყება აი ის სტერეოტიპები და ის სიმბოლოები რომელიც უკვე მოდის საქართველოში საზოგადოების გარკვეულ ნაწილიდან რომელსაც ასევე მხარს უჭერს სამწუხაროდ ჩვენი ეკლესია. ვინაიდან ანტიდისკრიმინაციული კანონი თლად ინფორმით ვერ მივიღეთ, როგორც იყო თავიდან ჩაფიქრებული და რაღაცები იქნა შეკრეჭილი ასე ვთქვათ და დისკრიმინაციის სხვა ფორმები და იმ სხვა ფორმებში შეიძლება ვიგულისხმოთ ბევრი რამ, რომლის ჩაწერის წინააღმდეგი იყო ესეთი მემარჯვენე საზოგადოებისა და აგრესიული ეკლესიის ნაწილი. მე მაგალითად ასეთ წარბაში ასეთ ეს გისმენ მე გეთახმებით და მაგალითად მე მაქვს ესეთი ფორმულა ჩემი პირადი რომ საქართველოში დომინირებს მართლმადიდებელი ქართველი ჰეტეროსექსუალი მამაკაცი. აი ასეთი ტიპის ადამიანს ეკუთვნის მე გაცილებით მეტი უფლება, როგორც ქონებრივი, პოლიტიკური, სოციალური და ავტორიტეტი ზოგადად არის ასეთი ადამიანი. ნებისმიერი სხვა ადამიანი, რომელსაც ამ მაჩვენებლებიდან ერთი მაინც აკვდება, ან არ არის ჰეტეროსექსუალი, ან არ არის მამაკაცი, ან არ არის მართლმადიდებელი, ან არ არის ქართველი, ან ერთმა დაიფაროს ამ ჩამონათვალიდან ელბაშად 2 ან 3 თვისება აკლია, აი ამის მიხედვით პროპორციულად იცვლება ამ ადამიანისთვის, ამ ადამიანის ბედნიერება, ამ ადამიანის თავისუფლება და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს თქვენ ქართულ მამაკაცს თუ გქონიათ აი ესეთივე თქვენაი მამაკაცებთან კამათი ამ თემაზე, აი პირდაპირ კამათი. აი ქალების უფლებებზე. თქო და ხლას ჩვენ პირდაპირ მოვალეობა და ბუნებრივია რომ ეს არის პოლიტიკური ასე ვთქვათ ცხოვრების ერთ-ერთი ნაწილი და მიუხედავად იმისა რომ პოლიტიკური პარტიები გაუნდიან ზოგადად დისკრიმინაციის შესახებ საუბარს და არა მხოლოდ სექსუალური ასე ვთქვათ ნიშნის დისკრიმინაციის არამედ ზოგადად თუნდაც იგივე ქალებთან დაკავშირებით იმიტომ რომ ქალების თემა ტრადიციულ საზოგადოებაში ბევრს მიაჩნია შეურაცხყოფად, როგორ თუ ოჯახში ქალის ჩაგვრება, როგორ ქალის ჩაგვრა, როგორ ეკადრება ქართულ ტრადიციულ ოჯახს, ქართულ ტრადიციულ საზოგადოებას. ამიტომ ზოგადად ნებისმიერი ანტიდისკრიმინაციული ასე ვთქვათ კონტექსტი პოლიტიკისა ყოველთვის არის საფრთხილო პოლიტიკური კლასისათვის. ყველა ფორმის დისკრიმინაციაზე საუბარი საბოლოო ჯამში პოლიტიკური პარტიებისათვის არის ელექტორატის ასე ვთქვათ პრიზმით დასანახი. ყველა რატომ გაურბიან იგივე თუნდაც აგერ 17 მაისის ამბის ხსენება რატომ არის რომ სერიოზულმა პარტიებმა თანადგომა არ გამოხატეს რატომ მოხდა რომ პარლამენტის ადამიანის უფლების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ არ მიიღო მონაწილეობა ამ LGBT ანუ ანტიდისკრიმინაციული დღის აღნიშვნაში. რატომ ხდება რომ გავლენიან პოლიტიკური პარტიები თავს იკავებენ ამ საკითხებზე საუბრისგან? იმიტომ რომ ამომრჩევის უდიდესი ნაწილი და ეს არის ყველაზე დიდი კრიტერიუმი მას უყურებს ნეგატიურად. ანუ გამოდის რომ ამ თემაზე საუბარი არის ამგებიანი საარჩევნოდ. ისევე როგორც ეკლესიის კრიტიკა. როდესაც ეკლესია
საპატრიარქო ამბობს, რომ დაღლილ-დახამცული ქმარი მოვა ოჯახში და ცოლმა ფეხი უნდა დააბანოს, საჭმელი მოაყოს და ასე შემდეგ და ეს არ არის მხოლოდ მეტაფორა. ეს არ არის, რომ დაღლილ ქმარს ცოლი მოეფეროს და ასე ვთქვათ მშვიდი ფსიქოლოგიური და კომფორტული გარემო შეუქმნას. არ არის, ეს მეტაფორაზე მეტია. ეს არის, რომ უნდა ემსახურო. და აიწყდება, რომ ქალს ორჯერ მეტი დატვირთვა აქვს. ერთი ფიზიკურად უფრო სუსტია, მიუხედავად იმისა, რომ სუსტი სქესი რაღაც ასე ვთქვათ ნეგატიურ კონტექსტში მოიხსენიება, ის მართლაც სუსტია, ის არის განსხვავებული თავისი ასე ვთქვათ ბუნებრივი მდგომარეობით, მაგრამ მას ამ სუსტ ბევრჯერ უფრო მეტი სამუშაო შესრულება უწევს და ძლიერს უწევს როგორც შინ, უწევს ასევე გარეთ და გარდა ამისა ის ასევე უნდა მოემსახუროს მამაკაცს და ჩაუტაროს ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური თერაპია და ამას ეს ძალიან ცუდი სიგნალია. ამიტომაც არის მაგალითად მრევლი, რომელიც ამას იგებს პირდაპირ. ამიტომ ამ ვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ საზოგადოების, სამოქალაქო სექტორის, ლიბერალურად განწყობილი პოლიტიკური კლასის, ზოგადად დასავლეთისა და იმ ვალდებულებების, რომლებიც საერთაშორისო კონვენციებით ჩვენ ვუერთდებით და ძალიან კარგია, რომ ბევრ რამეში, მათ შორის ანტიდისკრიმინაციულ სხვადასხვა შეთანხმებებში მონაწილეობთ, საერთაშორისო სამყაროს ნაწილი ვართ და ბუნებრივია, რომ ვალდებულებები ვაკისრია, მაგრამ გარდა ამისა, ეკლესია და გავლენიანი ჯგუფები და გავლენიანი ინსტიტუტები არიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ინსტიტუტები, რომელთა საქმედებებზეც ძალიან ბევრია. ბოლო შეკითხვას დავსვამ, თუ შეიძლება ესეთი შეჯამებისთვის კიდევ ერთხელ ესე მკვეთრად და მოკლედ რომ მიპასუხოთ თუ შეიძლება. არის თუ არა ფემინიზმი და ფემინიზმისთვის ბრძოლა, ანუ ქალების მეტი გაძლიერებისთვის ბრძოლა, უპირველეს ყოვლისა მამაკაცების მოვალეობა. ცუდია, რომ საქართველოში ბრძოლით მოიხსენიებთ იმ პროცესს, რომელმაც თანასწორობა უნდა უზრუნველყოს საზოგადოებაში, მაგრამ მართლაც საბრძოლოა. საბრძოლოა იმის გამო, რომ ჩვენი საზოგადოება დღეს ძალიან ძლიერი, ენერგიული, მათ შორის პოლიტიკური, მათ შორის საკანონმდებლო, მათ შორის არაპოპულარული ქმედებებით უნდა შეუცვალოთ. ამისთვის ბუნებრივია, რომ პირველ რიგში მოწოდებული უნდა იყოს პოლიტიკური კლასი, პოლიტიკური პარტიები. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ დღეს ისე ვამბობ, რომ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ლიდერებისა და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მმართველების აბსოლუტური უმრავლესობა არიან კაცები და თუ ამ კონტექსტში ჩვენ განვიხილავთ როგორც ხელისუფლების როლს, ქალთა გათავისუფლებისა და თანასწორობის უზრუნველყოფის საკითხში, ბუნებრივია, რომ ეს არის კაცების როგორც მმართველი ელიტის როლი, მაგრამ ზოგადად კაცები უნდა იყვნენ ოჯახში, სამეგობროში, სამეზობლოში, მამაკაცები უნდა იყვნენ ისინი, რომლებიც იბრძოლებენ ზოგადად თანასწორობისათვის ქალსა და კაცს შორის. ვინაიდან თუმცა საუბარია უთანასწორობაზე, უთანასწორობის შემოქმედი არის კაცი. ამაშია საქმე. ამიტომ არის რომ კაცების როლი არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, რომ საქართველოში უფრო მეტი თავისუფლება რომ იყოს და ეს თავისუფლება არ ეხება მხოლოდ ქალთა თავისუფლებას და მათ ემანციპაციას და მათ უფლებებს. ზოგადად თავისუფალი გარემოს შესაქმნელად საჭირო არის ისეთი კლიმატის შექმნა, ოჯახიდან დაწყებული სამუშაო, ასე ვთქვათ, გარემოდან დამთავრებული, როდესაც ქვეყანა იქნება უფრო ღია, უფრო მიმტევებელი, უფრო ტოლერანტული ქვეყანა, რომელიც განსხვავებულ სემს პატივს. ქვეყანა, რომელიც ხედავს ბედნიერებისა და მშვიდობიანი თანაარსებობის უმცირესობის პატივის სცენაში, რომ ყველა თანასწორია, რომ ეს კონსტიტუცია არ არის ლიტონის სიტყვები. და კონსტიტუცია, რომელიც რაღაცას გავალდებულებს, ამ ასე ვთქვათ, ძალით, ანუ კანონის, ანუ სახელმწიფო ძალით, ასე ვთქვათ, დანერგილი ურთიერთობების გარდა ადამიანის შინაგანი მორალური
ასე ვთქვათ, ცხოვრების წესი იქნება მთავარი ფუნდამენტი თავისუფლებისა. კანონი კარგია, მაგრამ შინაგანი კანონი არის მთავარი, რომელიც უზრუნველყოფს თავისუფლებას, მათ შორის ქალთა თავისუფლებას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ინტერვიუსთვის. მე კიდევ მადლობა თქვენ. ჩემს გადაცემაში. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.